სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ძმების შეკვეთილი მკვლელობა აღკვეთა. დაკავებულია საქართველოს 6 და უკრაინის 1 მოქალაქე. გამოძიებამ დაადგინა, რომ საქართველოს 2 მოქალაქის ფეიქრიშვილების მკვლელობა უკრაინაში დაიგეგმა. საქმეში კი ჩართული იყო ერთ-ერთი კრიმინალური ავტორიტეტიც, რომელიც სწორედ უკრაინიდან ეხმარებოდა დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებს. ბრალდებულებს სამართალდამცველები განზრახ მკვლელობას, ასაფეთქებელი მოწყობილობების შეძენა, შენახვასა და დამზადებას, ასევე გასაღებას ეტავებიან. Нет, я не знаю, я скоро подсчитал, так что-то не знаю. Вот как мы говорили с тобой, пока мы с пацаны не приехали, приедут, на первый момент автоматы, пистолеты, боеприпасы и взрывчатое вещество новое. У нас были М4, М16 и все такое. Американская, она же патрон не очень была. Да, американская. Ну и калашников были и там, но много это было, М4. Из ДЖЕС номера бюро их было, русул. Из Рудайцуа, из Арту Ахали. Рудайцуа, Джиброн, я и Гату, а Карп, я и Гару, там. Сейчас еще один место сказали, где может жить. Сейчас я это обрабатываю, если сейчас завтра, послезавтра, сейчас скажу. А там, получается, на двух машинах они будут тогда, да? Да. Охрана отдельная или вместе с ними сидят в машине? Не знаешь? Нет, отдельно. Отдельно, да? Да. Потому я думаю, что на скутерах лучше, потому что если ты на маске, ты же конкретно минуту не знаешь, когда там 5 минут, да? Там ты должен там гулять, там полчаса, час или как. Конечно. Да? А если там ты на маске будешь ходить, ну, сразу привлекает внимание. А если на каске, на скутере, там... Ну, все, надо с тобой, да. Ну, уже, естественно, на масках. Ну, тогда мы лучше. Это, наверное, то, что я думаю. Ага. О! 6 штук, по-моему. Ну, это хватит. Это как раз, если и заложить. Да. Под машину. Если ага. Под машину даже позаложить. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტერორისტულმა ცენტრმა და უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა თბილისში დაგეგმილი აფეთქებით ორი პირის შეკვეთილი მკვლელობა აღკვეთეს. თბილისსა და ბათუმში სასამართლო განჩინების საფუძველზე დაკავებულია საქართველოს 6 მოქალაქე. საქართველოში მიმდინარე დაკავების ღონისძიების პარალელურად უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა ქალაქ ხარკოვში ამავე დანაშაულთან კავშირში ყოფი უკრაინის მოქალაქე ბმ დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ უკრაინაში დაიგეგმა ქალაქ თბილისში ცხოვრები საქართველოს 2 მოქალაქის გფს და დფს განზრახ მკვლელობა, რომელიც ცეცასრული იარაღის და სპეციალური დისტანციური მოქმედი ასაფეთქებელი მოწყობილობის გამოყენებით უნდა განხორციელებულიყო. დანაშაულ ჯგუფის მიერ შეიჭრა ლიკვიდაციის ადგილები და დეტალურად შემუშავდა აღნიშნული პირების ავტომანქანაში აფეთქების გეგმა. Ამ თემაზე მუშაობს ქრონიკის ჟურნალისტი მარიამ ქართველიშვილი, რომელიც უკვე შეხვდა იმ ძმების ადვოკატებს, ვის ლიკვიდაციასაც გეგმავდნენ. მარიამ, ვიდრე ფეიქრიშვილების პოზიციაზე გვეტყოდე, საინტერესოა კიდევ ერთი გარემოება. დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში არაფერი უთქვამთ დამკვეთზე. რისი გარკვევა მოახერხე ამ მიმართულებით და თუ არის შენთვის ცნობილი, რა შეიძლება გამხდარიყო დანაშაულის ჩადენის მოტივი? ნატა, მაყურებელმაც მოისმინა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში საგანგებო ბრიფინგზე დეტალურად ითქვა, თუ რა გზით და რა მეთოდებით იგეგმებოდა ძმები ფეიქრიშვილების ლიკვიდაცია, თუმცა როგორც შენ აღნიშნე, არაფერი თქმულა, თუ რა გახდა შეკვეთილი მკვლელობის მცდელობის მთავარი მოტივი და ვინ არის მკვლელობის მთავარი შემკვეთი. ითქვა მხოლოდ ის, რომ საქმეში ფიგურირებს კრიმინალური ავტორიტეტი, რომელიც უკრაინაში იმყოფება. ჩვენი ინფორმაციით, ქრონიკამ
გაარკვია, რომ ეს კრიმინალური ავტორიტეტი სავარაუდოდ არის ვატოყიფიანი და შეკვეთილი მკვლელობის მთავარი მოტივი უკავშირდება 2016 წელს ვაკეში მომხდარ მკვლელობას. კონკრეტულად კი 2016 წელს ვაკეში ჩვენი ინფორმაციით მოხდა გახმაურებული მკვლელობა მაყურებელმა ამ მკვლელობის შესახებ იცის. საუბარია ბადუკა ნადიბაძეზე, რომელმაც საკუთარ მანქანაში სოსო ჯოხაძე ჩაცხრილა. ამ შემთხვევაში სოსო ჯოხაძის საახლობლო წრიდან არის ვატო ყიფიანი, რაც შეეხება ბადუკა ნადიბაძეს, მისი უახლოესი გარემოცვიდან არიან სწორედ ძმები, ტყუპები, გიორგი და დავით ფეიქრიშვილები და როგორც ჩვენ მოგვაწოდეს კონფიდენციალურმა წყარომ ინფორმაცია, სწორედ ამ მკვლელობის შემდეგ დაიგეგმა შურისძიება ბადუკა ნადიბაძეზე ძმები ფეიქრიშვილების ლიკვიდაციის მიზნით. ეს ინფორმაცია, ამ ინფორმაციას ჯერჯერობით არ გვიდასტურებს არც ერთი მხარე. ბუნებრივია, ჩვენ ვატო ყიფიანის უფლებადამცველს დავუკავშირდით, ის კატეგორიულად გამორიცხავს და უარყოფს ამ ინფორმაციას და აქვე არ გვეუბნება თუ რომელ ქვეყანაში იმყოფება ახლა ვატო ყიფიანი. მაყურებელს შევახსენებ, რომ ყიფიანმა მას შემდეგ, რაც მან დატოვა სასჯელ სრულების დაწესებულება, 2008 წლიდან საქართველოში არ იმყოფება. ამ დროისთვის უკრაინაში იმყოფება, ხო, ჩვენი ინფორმაცია? კი. ამიტომ არ არის საქართველოში და კონკრეტულად იმყოფება და რაც აკეთებს, ნამდვილად ვერ გეტყვი. უკრაინაში არ არის. წვლილია წასვლა საქართველოს. ამ საქართველოს შეიძლება დაგი დასტურო და თავი დავა ამ ინფორმაციაზე, რომ კონფლიქტი შეიძლება და აფეთქი საქონელი. მოკული ჯოხაძის ახლობლობას დასტურებთ. ისინი ხომ მეგობრები იყვნენ. საქართველოში რატომ არ ჩამოდის? არ არის ზებნილი, არანაირი აცავს, მას არ მე არავინ არ დამკავშირებს, რაპირი არ უთხოვია, ოჯახთან არანაირი კომუნიკაცია ყოფილა, არანაირი მცდელობა მისი მოძებნის, მისი გამოკითხვის ან რაიმე ტიპის ინფორმაციის მოძებნის ნამდვილად არ ყოფილა. არანაირი შემხედულობა გამოძიებას მაწყვეთებთან არ ყოფილა. ასევე ჩვენი ინფორმაციით ვატო ყიფიანის სახელსა და გვარს და მის როგორც შეკვეთილი მკვლელობის დამკვეთს ასახელებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამოძიების ფარგლებში გამოკითხული ერთ-ერთი მოწმეც. ბუნებრივია, ჩვენ ამის შესახებ ვკითხეთ თავად ძმები ფეიქრიშვილების უფლებადამცველს, რომელმაც თქვა, რომ ამ თემასთან დაკავშირებით მას საუბარი არ სურს გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. დავით და გიორგი ფეიქრიშვილების უფლებადამცველი დეტალურად გვიყვება, თუ სად და რავით არის ბაში უნდა მომხდარიყო ძმების ლიკვიდაცია. ის ამბობს, რომ დავითის და გიორგის აფეთქება სხვადასხვა ადგილას იგეგმებოდა და ერთ-ერთი ლოკაცია იყო ასევე ის ადგილი, სადაც ერთ-ერთი ძმა ოჯახთან ერთად უნდა ყოფილიყო. ბატონ ყიფიანის სახელდაგვარს შეგიძლიათ ან დაგვიდასტროთ, ან არა, ვერაფერს ვერ გეტყვით. მოტივი დანაშაულის წარსულში მომხდა დაპირისპირება, სავარაუდოდ ეს ჯოხაძის მკვლელობის შემდეგ დაწყებული დაპირისპირება. ხო, ან დაგვიდასტურეთ ეს? არა, ნამდვილად ვერ დაგიდასტურებ. მათ უარყოს ყველანაირი ნაცნობობა ჯოხაძებთან. ვის შეიძლება ზომოდა ძმე ფეიქრიშვილების ლიკვიდაცია? ამასთან დაკავშირებით მე ისევე და ისევე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ამ ეტაპისთვის პასუხს ვერ გაგცემთ, თუმცა ვიმედოვნებ და დარწმუნებული ვარ, რომ სამართალდამცავი ორგანოები ამ საქმეს ბოლომდე გამოიძიებენ. ჩვენი ინფორმაცია შეიძლება მოხდარიყო ალბათ ხალხრავალ ადგილასაც, არა მარტო მანქანაში და რეალურად დაზარალებულები ყოფილიყვნენ, არა თქვათ ეს ამიზნე ადამიანები, არამედ ჩვეულებრივი მოქალაქეებიც ალბათ. სადიგეგმებოდა კი? ალბათ სხვადასხვა ლოკაცია იქნებოდა, ესე კონკრეტულად სადიგეგმის მანქანა იქნებოდა, სახლი, რესტორანი თუ რაღაცა, ალბათ რამდენიმე გეგმა იქნებოდეთ. ძმები ფეიქრიშვილების პოზიცია ადვოკატმა გაგვაცნო, ის ამბობს, რომ მათ არ ეცნობათ დაკავებული სახელები და გვარები და მათთვის უცნობია თუ ვინ არიან ეს ადამიანები. გეტყვით, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა შეკვეთილი მკვლელობის მცდელობის საქმეზე ჯამში 7 ადამიანი დააკავა, მათ შორის 4 ადამიანი დააკავეს ბათუმში. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მათგან რამდენიმე არის გამნახველი და არ არის გამორიცხული, რომ ისინი რამდენიმე მათგანი
რომელიმე ძალოვანი უწყების ყოფილი თანამშრომელიც იყოს. Რაც შეეხება დაკავებულ ბიბილურს და ცინცაძეს, ბიბილურის უფლებამოსილს ვესაუბრეთ, სულ რამდენიმე წუთის წინ ის ამბობს, რომ ყველა დაკავებულს ბრალი ოფიციალურად უკვე წარედგინა და ბიბილურის შემთხვევაში ის ბრალს არ აღიარებს და დუმილის უფლებით სარგებლობს. Სწორედ დღეს უნდა ჩაინიშნოს ბრალის წარდგენის შემდეგ აღკვეთის ღონისძიების საკითხზე მსჯელობა და სავარაუდოდ სწორედ სასამართლო პროცესზე გახდება უფრო მეტი დეტალი ცნობილი. Შეკვეთილი მკვლელობის მცდელობის ახალი დეტალებით მარიამ ქართველიშვილი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.